ქართული სიმღერები გირჩევნია თუ უცხოური სიმღერები? ქართული. ქართული სიმღერა. რომელი ქართული სიმღერა არის შენი საყვარელი ქართული სიმღერა? აფხაზეთის მიწაზე. აფხაზეთის მიწაზე? კაი, თუ წაიმღერებ ეხლა აფხაზეთის მიწაზე, მოგცემ აი ამ ულამაზეს ქექეს. წაიმღერებ? წაიმღერე, მიდი. აფხაზეთის მიწაზე გულის გერა ქრებოდა, შიც გრძნობა არ ქონია ქართველს. ვახ რამდენი ვაჟკაცი სიკვდილს ეგებებოდა, უკან არ დაუხევია არც ერთს. ვახ რამდენი ვაჟკაცი სიკვდილს ეგებებოდა, უკან არ დაუხევია არც ერთს. სულ ყველანი გმირულად ბრძოლის ველზე დაეცნენ, მათ სხეულებს უბერავდათ ქარი. საფლავიდან გაისმის დაღუპულთა ძახილი, აფხაზეთი საქართველო არის. აბა რა ხალხო, აფხაზეთი არის საქართველო, არ დაგავიწყდეთ, აფხაზეთი არის საქართველო. და აი ესეთი პატრიოტი ბავშვები უნდა იზრდებოდნენ და დარწმუნებული ვარ, რომ იზრდებიან მთელ საქართველოში. აჰა შენ დამსახურებულად ქექი აიღე და გახსენე რა ხო შეგნით რა არის. კომენტარებში აუცილებლად დაწერეთ, რომ ეს ბავშვი ძალიან მაგრად მღერის და დალაიქეთ ეს ბავშვი აუცილებლად. ამოვიდა ესეთი ულამაზესი პერსონაჟი და არ დაგავიწყდეთ, რომ ყველა ქექეში ამოდის უგემრიელესი ლავლავი, უგემრიელესი.